გადავა თუ არა ავტოსადგური წმინდა წყლის ტერიტორიაზე ჯერჯერობით გაურკვეველია. უცხოელ ინვესტორებსა და ავტოსადგურის დირექტორს შორის მოლაპარაკებები ამ დრომდე გრძელდება. მოვაჭრეთა ნაწილი ამ ფაქტის დაჩქარებას ითხოვს. მათი თქმით, თუ ახალი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტოსადგურის გადატანა დროულად არ მოხდა, ისინი შემოსავლის გარეშე დარჩებიან. ძილითადრიდან ხუთი ლარისა ვერ გაღედი აქ. იქა კარგად გაღედი ხალხი, იმიტომ არ მოდის ცოტა. ჩვენ გვითხეს, რომ ავტოსადგური ჩამოვა და ხალხი შემოვა და რაღაცა და სოფლის ხალხი თუ არ მოვიდა შვილო, აბარ არის. და რო შემოვიდეს ხალხი, მაგათ მუშაობაც იქნება. გაიხედეს, ცარიელია ბაზარი. ხალხი იქ მიდის, იქვე შლია ლომკაცასთან ვედრები რა, მე რომიზე გლეხი არ შემოდის. სულ იქ ჩაყავდა, აქ ვიქ შემოვა. ბაზრის დირექტორი დიასთან საუბარში ამბობს, რომ მოლაპარაკებები ახალ მთავრობასთან განახლდა და უახლოეს პერიოდში ეს პრობლემა მოგვარდება. მიმდინარე წლის თებერვლისთვიდან ამ ტერიტორიაზე ავტოსადგური უნდა გადმოსულიყო. ამის შესახებ უცხოელ ინვესტორსა და სადგურის დირექტორს შორის მოლაპარაკება მიმდინარეობდა, თუმცა ავტოსადგური ისევ ძველ ტერიტორიაზე რჩება. რატომ ჭიანურდება მისი გადმოტანა ახალი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, ამის შესახებ ავტოსადგურის დირექტორი საუბრობს. არაფერი ინფორმაცია არ გვაქვს. ვერაფერს ვერ გეტყვი. ჩვენ ინფორმაცია როცა გვაქვს, ყოველთვის გაგზავნებთ ინტერვიუს და დღეს არაფერი ინფორმაცია არ გვაქვს. გამიძახებს გამბეობა და გვეკვლის, მე რა მოგძანი და მოგცემ ინტერვიუს. დაპირება ჩვენ არავის არ მიგვიღია. აქ იყო ხელშეკრულება ძველთავრობასთან დადებული, რომ ავტოსადგური და ეს ნაშენებული იყო და გადმოვიდა და აქ. აი იქ იყო სულ შეპირება იყო და გადმოვა ალბათ რა. უკვე არის მიდის მოლაპარაკება და გადმოვა. დღე-დღეზე ველოდებით ცრდას. ქალაქის მერი ზურაბ ჯირკველიშვილი ვადებზე არსაუბრობს და აცხადებს, რომ ეს საკითხი მოსახლეობის ნების შესაბამისად გადაწყდება. დღეს დეფაქტო მდგომარეობა არის ისე, რომ ეს ყველაფერი ფირმებს აქვთ, ასე ვთქვათ, კომერციულ კომპანიებს აღებული არენდით. ეს ყველაფერი დეტალურად არის შესასწავლი და რეგულაციის ჩარჩოებში ესენც მოექცევა, რა თქმა უნდა. მაგრამ კონკრეტულად ახლა მე ვერ დაგისახელებთ ვერც თარიღს და ვერც ზუსტად როგორი ფორმით შეიცვლება. შესაძლებელი კი აუცილებლად არის. გადავა ავტოსადგურის ახალი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ მემსახურებით მოსახლეობას და თუ ეს მოსახლეობის მოთხოვნა, რა თქმა უნდა, გადავა. როგორც მოვაჭრეები ამბობენ, ავტოსადგური ახალი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯერ კიდევ თებერვლის თვეში უნდა გადასულიყო, თუმცა პროცესი ამ დრომდე ჭიანურდება. როგორ განვითარდება მოვლენები ამ საკითხით, დია პერიოდულად კვლავ დაინტერესდება.